პირველად როცა ვარჯიშს დავიწყე და ლევანი დავინახე, ჩემი პირველი ვარჯიში, აუცილებლად ვიცოდი, რომ UFC-ში მოხვდებოდა და დღეს რაც გააკეთა, ვიცოდი, რომ ეს დღე დადგებოდა. და ძალიან გახარებული ვარ, ვიცი რომ თავის კარიერაში კიდევ ერთი დიდი ნაბიჯი გადადგა წინ. მიხარია და აუცილებლად ვიცი, რომ ქამარსაც ვიხილავ მალე მის მხარეზე. ძალიან დიდი, ეს სიტყვებით ვერც გადმოვცემ, რამხელა რაღაცას ნიშნავს ახალი თაობისთვის, როცა ვხედავთ ჩვენი კლუბის წევრი როცა ამხელა რაღაცას აღწევს და აკეთებს თავისი შრომით და თავისი მიზანდასახულობით. პირველ რიგში ვიტყვი იმას, რომ საოცარ ემოციაში ვარ, იმიტომ რომ ამ მომენტს ველოდით ერთი წელი. ლევანმა ძალიან დიდი, ესე რომ ვთქვათ, შრომა გაიარა, ბევრი გულგატეხილობა იყო, ბევრი იმედგაცრუება, მაგრამ დღევანდელ დღეს მივედით და ესეთი ძალიან მაგარი შედეგით დასრულდა და აბსოლუტურად ყველა ვიძახდით პირველ რაუნდს ნოკაუტს და ესეც მოხდა. მე და ლევანი ბავშვობიდან გუნდელები ვართ, ბავშვობიდან მისი სურვილი და ოცნება იყო, რომ UFC-ში ებრძოლა და UFC-ისთვის მზადება ერთი წელია გაუჩერებლად მიდიოდა ლევანის კარიერაში და არ ყოფილვარ ის ამერიკაში ემზადებოდა ამისთვის, მაგრამ მანამდეც და მთელი ამ დროის განმავლობაში მის მთავარი მომზადება და მთავარი მიზანი იყო აი ეს, რაც დღეს ვიხილეთ. პირველი ის დავინახე, რომ აი მზად იყო იმისთვის, რომ ნებისმიერი ვინც არ უნდა მდგარიყო მის წინაშე, უბრალოდ შეჭამდა და გაანადგურებდა. დაიწყო ლევანის ერა. დაწყებულია და სულ რამოდენიმე წელში უკვე საქამროდაც გავიწევთ.